мати мртва შეიძლება інстинктит. Моддіть викнебид пробода говтат зазогадоєба. Сарцод мимачня ром адамянс შეუдзя гамоцурос небесмеери талвидан суру мецре талгаес. Амитом моддіть висталут цуруа. Ковел оршабац. 16 саатсада 16 цубзе. Морушкінас подкасти. Радіо іметсе. Гадасеми самдгенія віла провансі сигнахші. დაგვირეკეთ 551 52 37 10 მოგესალმებით ზირფასა მეგობრებო ისევ ხვდებით ერთმანეთს મારუშკინას პოდკასტში და აა რა გითხრათ ის გაგახაროთ. მაშინ გუშინ გაიხსნა თემქის პარკი თბილისის ზღვის უბანში და იქ მოსულმა ადამიანების რაოდენობამ გადააჭარბა მთელი გაერთიანებული, ასე ვთქვათ, ოპოზიციის ეგრეთ წოდებულ მარშს. Ну марში агар გამოუიტათ, ამიტომ დღეს მეორე ნახევარში, როგორც წესს მიხნენ, რომ მობილიზება აღარ ხდება ადამიანების გადაარქვე სახლზე, თქვენს რომ უბრალოდ Хохимовида და უბრალოდ დაგხედა. Арц ლიდერები არ გამოჩენილან სცენაზე, იმიტომ რომ სათქმელი არც არაფერი არ ქონდათ. საერთოდ ეს კამპანია ძალიან ძორე იყო, ძალიან უსახური იყო, ასე თქვა მონატრებული დეიდა კოორდინატორებიც კი არ გვაწუხებდნენ, საერთოდ ეროვნულ მოძრაობამ და მე ასე მოვიხსენიებ მომიტევეთ 4-ვე პარტიას, რომელიც გაერთიანებული ამხუდის ქუშ პიასკო განიცადა, პიასკო განიცადა და დამთავრდა დასრულდა ერთი კვირით ადრე არჩევნებამდე. ჩემზე კარგად ამას ყოველაფერს დღეს საღამოს 9 საათზე მოგახსენებთ ბატონი ბიძინა ივანიშვილი. იმიტომ რომ მას მეરે რაც ის დასახელდა პირველ ნომრად, საერთოდ ყველა შეკითხვა მოიხსნა და ვფიქრობ, რომ შესაძაც მართლპარტიას ასეთი ლიდერი ყავს პირველ ნომრად, რომელმაც ჩვენ გადაგვატანინა ის უბედური წლები და მოგცსა საშუალება მართლა რომ გვესუნთქა ნორმალური ჰაერით და კომპოზიטורები, მსახიობები, მეცნიერები თუ სპორტსმენები რაღაც ღირსეულად ყოფილა ჩვენ ქვეყანაში წარმოადგენილები და რა მოხდა 2012 წლის მერე, მე ვფიქრობ, ყველა ამ კარგად იცის და ახსოვს თუნ პატარა თაობასაც კი. а ям ადამიანის იმედაт მოვედით დღევანდელ დღემდე და ზუსტად ვიცი რა შემდეგ გორშაბაც დიდი გამარჯვების ზეიმით შეგხვდებით ამ ეთერში. დღეს აი ამ ყელაფერზე ძალიან მინდა ვისაუბრო ჩემს уахлоевს მეგობართან. ჟურნალისტიკის корифеსთან, ну პირდაპირ ეს სიტყვა უნდა ვთქვა სულხან მელაძე. სულხანი ძალიან бევრი, ახლანდელი და ცოტა უფრო адре, адриндели თაობის ბევრი სტუდენტების გამზრდელი. რა ვიცი, ძალიან მიყვარხარ ეს ერთ ძალიან დიდ პატივს გცემ და ძალიან დიდი რაოდენობით მჭirdები ეთერში. იმიტომ რომ შენary ანალიტიკოსები, შენary მოაზრონე ადამიანები ძალიან ცოტა საქართველოსში და რაც კეთილი იყოს შენი მობძანება და იმედია რომ შეიძლება ხშირად მოხო. Убралот именно мар мусула რო ხალხნა დრო არა აქვს. იმიტომ არა რომ არ ვეპატიჟებოდი. Ну хоть журналсу сулхан. მითხარი ახლა როგორ მივიდნენ ისინი? I am нишнуланде, роდესაც гушин кудзе каци გამოצღდნენ და ძალიან ცირა იყო მათი რაოდენობა კარგი მოდი ასე შევთანხმდეთ სანამ გეტყოდე როგორ მიвидდნენ ისინი იქ სადაც უნდა პრინციპში მისულიყვნენ და არაფერი გასაკვირი მათი დანიშნულების ადგილში არ არის მე მინდა გითხრა რომ გადაჭარბებული იყო ჩემი შეფასება მოდი შევთანხმდეთ ასე რომ მე ვარ შენი კოლეგა ასევე ჩემს უდიდეს სიყვარულსა და პატივისცემას გიდასტურებ მადლობა ამ მოცემული შესაძლებლობისთვის რომ მიმღdrawable თმისა ზუსტად არ ვიცი ხარ ამდენად საინტერესო იქნება ჩვენი რადიო მსმენელისთვის და ღმერთო ჩემო რა საोत्სარე პოქაში ვცხოვრობ პარალელურად ტელემაყურებlistwis ის რაცაც მე ვიწყვი მაგრამ ყოველ შემთხვევაში აკმე ვისაუბრებ საქართველოს ერთი მოქალათე რომელსაც არანაირი პოლიტიკური მოდი თქვათ ასე амბიციები არ აქვს და მისი მიზნები ინტელექტუალური შესაძლებლებისა და კომპეტენციის ფარგლებში თილოს განანალიზოს ის რაც ხდება იწვი მოგი დაიწებ გავიხსენებ მარტის თვეს. როდესაც მარტი აპრილის მიջნაზე, როდესაც საქართველოს ხელისუფლებამ მომაღლეს და საკანონმდებლო ორგანო მიიღო ის კანონი, რომელიც მოინაცლა რუსულ კანონად და რეალურად ეს არის კანონი უცხო ძალის გავლენის გამჭოლობის ხო შესახებ რატომ მე არ ცეცაში არ ყოფილა და ბოლო მონაცემებით თვალთხების 310-თა უკვე დარეგისტრირებული არასამთავრობო ორგანიზაციების რაოდენობა რეესტრში გუნის ხმობ ماشინვე აი ესე გამოკრთა სოციალურ ქსელში რომ ოპოზიციას ეკნებოდა მთელობა ماشინ მომავალი და ახლა უკვე კარს მომდგარი საპარლამენტო არჩევნები წარმოეჩინა როგორც რეფერენდუმი საქართველოს საგარეო პოლიტიკური ვექტორის საკითხზე და მახსოვს მოკლდარულად, ჩემს ეგრეთ წოდებულ ვოლზე სოციოლოგ ხელში ესე თავჯრაპნე უმორჩილესით ხოვნნა მექნება. ნუ იზამთ ამას. ნუ წარმოაჩენთ რეფერენდუმად. იქ ცოტა სხვა ტერმინი ვიხmare, ზეკორექტულობის ფარგლებში ახასე ვიტყვი. დააგებს ეს ფჭალებში პრო დასავლური ოპოზიცია ბჭყალებსში პრო რუსულ ქართულ ოცნებასთან და ნუ გაახარებთ მტერს, ანუ ნუ აალაპარაკებთ, რომ საქართველოსი დაასრულდა, დამარცხდა პროდასავლური ღირებულებების ადმირგულება. ნახეთ? ხო, ეს თქვენი ამბიციები დაიიტოვეთ თქვენს კდე. ხო, თქვენსკენ დაიიტოვეთ, იმიტომ რომ ჰიპერბოლიზაციას ნუ ა ა მე გეტყვით რომ მე მქონდა იმის მოლოდინი რაც მქონდა. მეც იმიტომ რომ რაოდენ კეთილშობილურიც არുണ്ട იყოს იდეა. აიცი ჩვენთვის მაინც აქვს მნიშვნელობა ვინ თავაზობს ამ იდეას, ვინ მევლინება ამ იდეის მეძroscეთ? ხსნელად? ხსნელად და ნუ ხართ ცოტა ცოტა უხერხული არბილათ რომ თქვათ, ის პოლიტიკური ძალები მევლინებოდნენ ევროპული ღირებულებებისათვის საქართველოსი. ნუ ვინც მrawValue წლის განმავლობაში მე თვითონ ასე ფეხქვეშ გათელა უკლებლივ ყველა ის ღირებულება რითაც ჩვენთვის ზვირფასია ევროპა როგორც გეოგრაფიული არამედ გეოპოლიტიკური სივცი ეს კიდევ სხვა შორის სხვა თემაა ჩვენი საზოგადოების დიტუმცირე ნაწილში რამდენად არის განცხოვება ევროპის როგორც გეოგრაფიული სივცისა და გეოპოლიტიკურის არქმა როგორც ხო როგორც არქმა ამიტომ მე სიმართლე გიცხრა ეს არ გამიქურდა და ზოგადად ბოდიშს არ მოგეთيش საზოგადოებას ხთები რაღაც გინდა რომ მითხრა მაგრამ параллеლურად რა საინტერესო სიგნალი იყო მოლდოვას რესპუბლიკიდან. სულ 4.5-დან 5.5-ის წინად მაპატეოს ჩვენმა ფსმენელმა დამაყურებელმა თურ დღეში შევწვი ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზე ბორელმა ვიცე პრეზიდენტმა ევროკავშირის გვითხრა რომ Moldovadan mudis pozitivuri signalebi sakartveloshi demokratia midisukan. Ekhe me ar vitsi batoni Boreli ras gunis mobda signal's romod uh, modioda Moldovida, ma magram isignali rats gushin. Moldida so, Moldovidan da, Moldovi nu ipo shokis mongvrali, swaschoris dges schoach, vakvirdebi sotsiologselshi, aramin artstilobs rom gaanalizos es ratom, ara laparakia, es agro e, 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 ობობულ მაპატეოს კიდევ ერთხელ ჩვენ მამსმელმა მასობრივი ვიდიოტიზმზე ახლა არ მინდა თქვა ერთი ჩვენთვის ძალიან საპატივცემულო ადამიანის სახელ და გვარი რომელიც პირდაპირ მიმართავს Молდოველ ერს ამ ხალხს ეუბნება რომ ეს რა მასობრივი ვიდიოტიზმია გამმართათ იქვე გაქცე ურო კავშირიო და ასე შემდეგ ну როგორც шанс лали ჩემო звірфасо მეცები ახლა დიდი შექსპირის სიტყვების ჩემს ბავშვობაში პერიფრაზი თანამედროვეობაში პარიფრაზის სულემა მიწა ჩემ თავს მანუປະცანა როდანის სამეფოში რაღაც ყარსო და ეჭვი მაქვს რომ ემან და იმ სიგნალის მიზეზი სწორედ ის ხომ არ არის რომ დანიის სამეფოში რაღაც ყარსვისთვის მნიშვნელოვნად ვისთვის უმნიშვნელოდ ხა არცისარი გამオリცოლი მევწდები და იქ შანელის სურნელი ფქვა და მოდელებმა ხალხმა დაკარგა ფმოსო მაგრამ ამაში ეჭვი მეპარება მულდაველი რაც მოხდა ის რომ ახლა მე მყავს უახლოს მეგობრები მულდაველები რომლებსაც ტელევიზიაც ჰქონდათ მაგრამ რა წუთი ოპოზიციაში ჩაუვდნენ სანდუს აი ის მოხდა რასაცაკეთებდა სააკაშვილი დაიჭირეს ყველა ცოლების ბიზნესებს მიწის დაიჭირა ანუ ყველა აბსოლუტურად ოჯახურად მოხდა დაჭერები აი ზუსტად ანალოგიურად სანდუმ გადახატა სააკაშვილის აი ეს ყოლაფერი, მაგრამ მე მეცაც გიتقვი სააკაშვილი სანდუს მიყავდა მრჩევლად და თქვენ მომონამურჩილმა ჩაუშალა ეს ყოლაფერი, იმდრო მე ჩავედი молдаваჩი, მაშინ ჯერ კიდე ვიყო ოპოზიციური არჩი და ვიქო პოსტურა. წადი და გიშავა უკრაინა, მასეთი ეს რომ ჩაიძინე და კიდე ვერ მოვასწარე ჩარჩარბენა. და აქ მოვასწარე молдаваჩი და მივმართე ხალხს და ვუთხარი, თქვენ ვინ ჩამოგყავთ? ჩამოგყავთ მკვლელი, ჩამოგყავთ. ფაშისტური რეჟიმის შემქმნელი და ძალიან დიდი რეზონანსი ჰქონდა ამ გადაცემას და ნუ აი რაღაცა დაცვით გამოიყვანეს აეროპორტამდე და მერე დაიкета ეს ტელევიზია მოკლედ. ეს ხალხი მიერეკავს გუშინ და მეუბნება რომ შენ არიცი რა ხდება ჩვენთან. ან არავის არ უნდა ეს წრაფი ევროკავშირის კენი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას რომ უკრაინელები რომლებიც ჩამოვიდნენ და აი ესე იქცევიან როგორც თუნდაც საკუთარ სახლში რჩებიან, ის რომ მაია სანდო ისე გაზულუ ხდება და გამძიძდება ჩვენ ხარჯზე და მისი ოჯახი და მისი მთელი на ТСО და კლანები და ზუსტად იგივე ხდება და ჩვენ ვხედავთ ხო რა ციფრები დაჭდა საარჩევნოთ ჯერ კიდევ ორწოფობა მიდის რა მოხდება საბოლოო ჯამში მაგრამ ეს არის მათთვის აი დაგცხევა ახლა მივხედოთ საქართველოს და მე ერთი რამე მინდა გითხრა ის რომ ბიძინა ივანიშვილის საუბრებში, სოფლებში, რაიონებში, რეგიონებში და ეს ადამიანი თვითონ დადიოდა ხო შეხვედრათ ამორჩეველთან თავარი ხაზი და ყოველმნიშვნელოვანი რა აღმოჩნდა რომ გამართება ნუნბერგის პროცესი აი ესმო ვფიქრობ, არის ამომავალი წერტილი იმ ადამიანებთან კი, რომლებიც ფულზე გამოდიოდნენ ამ სახის მიტინგებში და ჩვენ გუშინ ნახეთი გულწრფელად ბავშვები იყვნენ მოსულები, რაღაცა, უბრალოდ ე წინ იმ პარკში ვერ წავიდა, თქვათ, აქეთ წამოვიდა და ეს რაღაც პარკის ბავშვები იყვნენ, მოგეთაყვა, იქ უსმენდა სიმღერებს, იქ აკუსმენდა სიმღერებს. ეს იყო და ეს. არანაირი მნიშვნელობარე პოლიტიკური ამბავი არ მომხтара, თუმცა მათ უნდათ, ჩვენ ხო ვიცით გეგმა რა იყო, გუშინდელი მარში უნდა ყოფილიყო ისეთი როგორიც, მოდი პირდაპირ როშარშან მთმოხერხეს გარკულ რაოდენობის გამოყვანა ქუჩებში მოატყუეს ბევრი ადამიანი. შემდეგ ბევრი მიხდა რომ მოტყუებულები არიან, მაგრამ დღეს იმ ადამიანებს რო გაიგეს რომ რეალურად იწება რეჟიმის დაშжа, აი ეს იყო ესეთი თორმუზი რომელიც აი მე დიდი ხა იგი მე გეთანხმები რომ ეს იყო დაუთ თორმუზი, თუნცა აქ ლალი ხა შევიcame თამი თორე 1-2 ჯერ მინდოდა а себе чемската делозе да ме жгапна რომ кажу რა შორს გაउडგამს ფესვეები ქართულობ შესებას თქვენ იმტომ რომ ევროპული და არა მხოლოდ ევროპული ბიუროკრატიის არამედ ზოგადად აი колекტიური დასავლეთის ბიუროკრატიი ზოგერ წარმომადგენელთან მიმართებაში კითხვა გამიჩნდა რომ કોცი ხომ არის იმტომ რომ ძალიან მოინდომეს ანუ ჩვენ მომესარით ლალი მოდი ასე ვიტყვი მე მომესારી ძალიან ბევრ საპარლამენტო არჩევნებს ხო да, вэлкан махсовс, რომელი ვითი იყო გამორჩეული. დღეს ხომ არ ამინ არ კამათობთ იმაზე, რომ 2024 წლების არა, 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები საქართველოს აემ ა პოლიტიკური უახლესი პოლიტიკური სისტემის თუ არ ვიცი, რისი პარლამენტარიზმის თუ გნებავთ ისტორიაში დარჩება როგორც უпреცენდენტო და დაпиშემილია თქვა, ჩარევა საერთчном პროცესში. ისი, ამას წინად მეგობარმა მკითხა, რომ რახანო მისაყვედურებთ, რატო ყავს ასეთი მეგობარი, ოც ხორებაში ყველაფერი ხდება, არის რაღაც ეტაპი, როცა მეგობარს არ ირჩევ, ის თავისით მოდის, მეკითხება, ვის აძლევ ხმას? Sa <laughs> hoi saotsreba hoi saotsreba me gaugime davutkhari es chem i sti ftosani fraza zomierta partias tko nints khakhos mitnositis ro ase utpasokhob khome ara nu tu verkheda pirda piri direktivaa evropi da evropi da rom tu gvinda ik ანუ машина, თქო, უნდა, ხო, უნდა გავაკეთოთ სხვა არჩევანთან, მაგრამ თქო, რომ შეიძლება პასუხი იყოს მოკლე, რომ მე ჯერ კიდევ 80-იან წლების მეორე ნახევარში გადავწყვიტე აღარ მეცხოვრა დირექტივებით და რას ისთი ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რასაც თითოეულ ჩვენთან განმამცაცაი სანამ მივალთ და გავაკეთებთ ჩვენ არჩევანს. ალბათ ამით უნდა ვიხმზვანელოთ, რომ მოვიდა დრო, რომ შესაძ ჩვენ კართველმა ხალხმა საქართველოს საკითხზე გადაწყვეტილება უნდა მიიღოს საქართველოს ჩვენა უსმენთ ყველას ვისი მოსმენაც შეიძლება და висимосменац, убравот არ შეიძლება, მაგრამ აიც მოუცხეთ, მაგრამ გადაფათლებას მივიღე იმასაც ჩვენი ქვეყნის ევროინტერესებისთვის იქნება შესაბამისობა. მე შე რას ვაპროტესტებდი? სკოლაში, ინსტიტუტში, იქ ციცილი ფილოსოფია არ მოგწონდა, იქ კომკავშირი, იქ დირექტივები. იმეტაფზე შენ მე მისწრებ, დივაღიარებ ჩვენი რა დემოსფერელების წინაშე მე ისეთი აქტიური არ ვიყავ იმ ვაღიარებ რომ გლომეკი, კომკავშირის სკოლას გამივნია. გასაგებია, გამივნია. მე სამი სკოლიდან გამოაგდეს. Home. Huh. მე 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 არც ევროპული ჩექმა მინდა, მე თვითონ შევეტყვი, თუ ვიღაცამ კარგად იცის ევროპა და შიგნიდან იცის და ოჯახი ისხროს მე ვარ, ხო? ანუ ერთი თემა შეიძლება, აი ალბათ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეხლა ჩვენ ვიცით რომ, ახლა მართლა ამ 30 წლების განმავლობაში საქართველოს და დასავლეთის ურთიერთობას ვაანალიზებთ, arasodesasti დაძაბულობა არ ყოფილა. როგორც კითხვა მიჭდება მე და ალბათ ა ჩვენს მსმენელს და მაყურებელს რა მოხდა ასეთი და ხა მე ძალიან შორს ვარ ძალიან დიდი ბიჭი ვარ საიმისოთ რომ დავასკვნა თითქოს მიზეზი ის კანონი იყო არა არა რა თქმა უნდა მე მაქვს ეჭვი რომ 2022 წლის 24 თებერვალს რაღაც ისეთი დაიწყო რომაც განაპირობა სწორედ დასავლეთის ჩემთან მე მე ის დამოკიდებულება რაც დღემდე გრძელდება როგორც შანსი 2024 წლის 2022 წლის 24 თებერვლიდან მოყოლებული როგორც ჩანს საქართველოს უარი თვა პირდაპირი დირექტივების შესრულებაზე მეორე ფრონტის გახსნა აფრონტი უნდა გახსნა საქართველოს საქართველოს შეიძლება ვილაპაროთ საქართველოს შეიძლება ვილაპაროთ პოლიგონზე აჰა ანუ ფრონტი კიდე თავი თავისი განმარტება აქვს ხო იმიტომ რომ ხვა ახსნას მე აქ ვერ პოულობ არც არის ო, ალბათ არც არაფერს მე ხო არ მაქვს პრეტენზია, არა თუ აბსოლუტურად მე არ ხოლობ შექმნა. მაგრამ პოლიტიკაში ერკვევი და მშვენივრად იცი, რომ უყურე როდის დაიწყო თამაში საქართველოსი ძალიან ცუდად. 2014-ს გავახსენებ, როდესაც ეს ადამიანები, რომლებიც აქციხეში უნდა ყოფილიყან, მშვენივრად მოიკალათეს უკრაინის ხელისუფლებაში. მაშინ იყო გასაგები, უკვე რომ ჩვენი და უკრაინის გზები გაიყო. სამწუხაროდ მაშინ არ იყო, ჯერ დაწუნებული ვარ რომ ეს არ იყო, მე უკრაინის პოლიტიკური ისტებრიშმენტის გადაწყვეტილება მაგრამ რა თქმა უნდა როგორც არაფერი რა ეს უნია მათი ჩვენი ესე ჩვენი ბიჭები უკრაინელ ხალხს თავის ძрозებს ჩაუდეს მერე ჩაუდეს ომი მერე ჩაუდეს ახლა ამ უბედურება რაც მათ თან კიდევ კარგი ჩვენ არ გვაქვს ამ ხელა ტერიტორია თურმე ყველაფერი აქ იქნება მუდი ბელარუსიის აპრეზიდენტო არჩეონებს გავიხსოთ ახლა სადაც ვერ მოერინა სადაც სადაც ვერ ფიქრო მაინც იგი სცენარი არ არის. ერთი პერიოდი გულწრფელად დავიჯერე, რომ კოლექტიური დასავლეთის შეცოცხებული არა, არა, რომ კოლექტიური დასავლეთის შეცოცხებული იყო ბელარუსიაში დემოკრატიის ხარის ხიდი და ნუ მე ძალიან უპირველესი რაც გამახსენდა, რომ თაც დაიწყო ეს უბედურება უკრაინაში, რაც დაიწყა თომი გასაგებია, ძელცად ნახევრთადან რატომ იყო საჭირო ბელორუსიაში ხელისუფლების ცვლა და იქაც რაც არის მე უნდა მოკეთე მე მერ პატარა მაგალითი მოგიყვან და შეიძლება მეხთები რამდენად ძლიერი იყო აქ ეს ყველაფერი და ახლა ვამბობ რომ ამ ევროპელებს რა უნდა და როგორ მუშაობდა ლობიზმი სააკაშვილის თამადობით დაიწყო ეს ყველაფერი და როგორ მაგრად მაგრად წვალებს მაგრამ სამაგაცრო ძალიან კარგად მე პატარა სახლი რომელიც იუნესკოს პატრონაჟის ქვეშ არის სიგნახში ვიყიდე პრიბალტიკელი დიპლომატისგან ძალიან მაღალი რანგის და სახწათ დავრჩი და მე რო აღმოვაჩინე რომ 25 დიპლომატიცა აქვს სიღნაღში საუკეთესო ისტორიული სახლები ვიკითხე რუსია საქમે და მეწურეს საкаშული არიგებდა ამას ყველა ფერს. ანუ სიღნაღი რომელიც არის ჩვენი ისტორიის რა ვიცი გურჯი საქართველოს ბრილიანტი. აი ესე 25 საუკეთესო ისტორიული სახლე არ დარიგებული. прибалტიკელები, ევროპელები, უცხოელები, ანუ ესე იგი აჩუკა და მათ ხო არ ამარტ უძრავ ქონებას ჩუქნი და იქ ხო კიდე ფულადი ამბავიც იყო, ჩვენ კარგად ვიცით, ხო? ეხლა ეს ადამიანები მუშაობენ ის ფული რაც აქვთ აღებული, ის უნდა გამოიמושაონ ეს ყველაფერი, ხო? ესე ხო არ არის და ჩვენ ხო ვიცით კორუფცია, რომ ხელს მოქმედი იღებ გარკულ valdებულებას და invaldებულებას შესულება, ან შესულების მთელობის იმიტაცია მაინც ერთება და ასე მოხდა დიპლომატებთან დაკავშირებით და გუშინდელ ეგრეთ წოდებულ მარშსა ჩავარდნილს ვსრულებას პირდაპირ რო ვთქვა ეთყობოდა რომ ფული დახარჯული აღარ არის აი ეს ეთყობოდა. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რა, რომ შესაძციხარჯება ფული და როგორ იქცევიან მომიტინგეები და რა შესაძლებებია გამოყენებული, მე და შენ გვახსოვს კარგად, იმიტომ რომ მაშინაც აქტიურ ჟურნალისტიკაში ვიყავით და მე შესაძთ თავრობაში ვიყავი, როგორ მზადდებოდა ვარდების რევოლუცია. ხო, არა, ნუ ეს ეს ელები, ხო, რა თქმა უნდა, წლებითა ადრე. ამიტომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ თუ უნდა მოხდეს ქვეყანაში გადატრიალება, რა უწებებე ჩართული. რა ხალხთან საუბრობენ? სადა აქ და 可იბული ოფისები. ანუ მე ამას ახლა ვერ ვხედავ ყველა ფერს. მაშინ მახსოვს და ვხედავდი და შევარდნადზე თავად დაყQboda სააკაშვილს და ხალხსაც ნობდა შემდეგი პრეზიდენტი იქნებაო, ხო? და გვახსოვს მე ხა იმის გამო რომ მეც თავობაში ვიყავი, ministris მომადგილე ვიყავი, რაღაცები უბრალოდ გულტრფელად არ მესმოდა რომ. კი, მაგრამ რატო? ესე რატო კეთდება? და მე მახსოვს ბოლო მომენტი, როდესაც დადგათთან სააკაშვილთანაც მოგობრობდი და შევარნაძის კადრიც ვიყავი და ჩემთვის წარმოუდგენელიღა არჩევანი როგორ უნდა გამეკეთებინა და არჩევანი მე მაინც გავაკეთე. იმადღილ სადაც ვიყავი და არ გადავხტი. სხვანავში. იმიტომ რომ მე ჩავთვალე რომ ამკაცმა მე ამირჩია დამნიშნა და მე ბოლომდე უნდა ჩემი საქმე ვაკეთო და ბულუწუტამდე ვიყავი და ზოგიერთებივით დროშები არავაფრიალე ის გვაფერის. ამიტომ ხელმწიფო სხვა არის დღეს და ნახე ა მე მახსენდება ეს აზრის გამიგზავნე რომ ხო არ ჩანს არც ჩანდა ჩვენ ვიცით როგორ ჩანს ეს ყოველდღე არ ჩანდა რეალურად ერთადერთი თი რა თქმა უნდა მე გულწრფელად გეტყვი რომ ჯერ ერთი ამ აბსოლუტურად შეცვლის მა საარქივო პროცედურა მე გulis ხმობ ამ ელექტრონული არქივების თემატიკას და ნუ მინდა ვივარაუდო რომ გულწრფელი აღთოვანება ამერიკის შეერთებული შტატების საგებობა სრულფრემიანი ელჩის რომელიც მე მეჭობა აქამდე გაუგნebულია ესეთი ასე ვთქვათ ეფექტი მოახтина ყველაფერმა საoutFile აღთოვანება გამოხატა გახსოთ ალბათ მისი განცხადება მინიმალურია და არც არსებს არანალია გაყოლების თემაზე ხა დავასულოთ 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 ეს საუბარი. მე უხედავად ამისა შენ რამოდენიმე წუთის წინაც გძანე რომ ვალდებულებები. ხო, აი, უცაც რაღაცას ანუ ფულს ხავს მოკიდებ. ხო, იქ მე რე ვალდებულებას იღებ კიდე ერთხელ გავიმეორებ ვალდებულებაა უნდა гаისტომ რო ან უნდა მთელობა მაინც კონდეს ასე რომ რა თქმა უნდა ჩვენ უნდა კონდეს молоदिनी რომ 26 საღამოს ასეთი მთელობა იქნება მაგრამ ის რომ სახელმწიფო აღმოჩება თავის მოწოდების მიღლეზე არცერთი წამით ეჭვი არ მეპარება ერთადერთი მაქსიმალურია ხა ეს, чемგან არ წირდებათ შესაბამის სტრუქტურებს, ამის თქმა, ამიტომ უმიიღებენ чемგან ამას როგორც რაღაც მოწოდებას, მე უბრალოდ აქ მინდა აღნიშნო, რა თქმა უნდა, მაქსიმალური ყურადღება რომ რაიმე провокация არ მოგვახვიონ თავს ისეთი, რაmatched შეიძლება მე რა გამოუწოਰੇbeli შედეგი მოიტანოს и тому რომ ჩვენ ვიცით, а, ვთქვათ პირდაპირ, რომ ის რაც როგორც იმუშავა სახელმწიფო საợpხოების სამსახურმა, არ ვიცი, ну, აი ტაში, мат, იმიტომ რომ мат გამოავლენეს, машина აკერმანის ჯგუფი, мат გამოავლენეს. ყველაм, ხო? ყველაм абсолютно ყველაм. А вот тут квешти агар да, чё? И батон, кэлам ყველაм квалифери вицит, если როგორც ყველაм квалифери вичოდит უკვე 2003 წლის ა ორი ნოემბრის არჩევნებამდე დაახლოვებით ჩვენ ახევრი ადრე და კარები ვინც გაუღო ის სკარდა. აბსოლუტურად ყველაფერი მათ შორის მრავალჟამიერი მომზადებული საქართველოს პარლამენტის აპარატის რადიო ოფიცრების სამსახურში ეს ყველაფერი ყვახსოს, ჩვენ ეს ყველაფერი გავიარეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი დღეს საქართველოს სახელმწიფო არის შემძგარი აქ მასთან მოდი ასე ვიტყვი ჩემს თავშობაში და შენს ასე ვთქვათ ძალიან პატარა რო ვიყავი, მაშინ იყო ესეთი აფიშა, ქალო, თეცხთან თამაში, საფათოა და ასანთი ეხატა და ამიტომ არავის არულჩებ გულწრფელად, რომ რაღაცა ესეთი ნაბიჯისკენ, ესეთი ნაბიჯის გადადგმისკენ გადაიხაროს რომელიც შეიძლება ძალიან თუდა დამთავრდეს და მე ამ გაგახსენებ ალიევის სიტყვებს ერთი კვირას წინ თქვა მ რომ ჩვენ კავკასიას არაგარევინებთ და მე ვარ ამის გარანტი ხახს და საუბარია ერთ ერთი ეპიზოდი გამახსენებია უოლა დაუბრუნდა ჩემს ევროპელ მეგობრებს ბიუროკრატიდან ევროპული უსულა ფონდერლაიენი ჩავიდა აზერბაიჯანში ახლა მომერი მე თვის წინ და თქვა რომ ის გაოცებულია დემოკრატიის ოაზისი. მე ასერთი წამით ეჭვან მეპარება რომ ჩემს მეგობელ მეგობარ ჭეშმარიტად მეგობარ აზერბაიჯანში დემოკრატიის აღلومია მაგრამ ურსულასგან გაგიჭტურდა არა არა ურსულამ როშენიშნა ეს გამიქვიდა გასაგებია ხოლეს წინ და თამფოლზე ისა აქტიკო გამომუშავებული რაცაც მედიანა გააოცებელია დემოკრატიის ძიצא ყიანა ხო ნუ ის რა მოდი ასე ვთქვათ შეშფოთება და გაოცება იქ რა რაღაცა има трендът там ჩვენი. Họ an šestpotebulebi arian da an gaotsebulebi. Ну в ყოველ შემთხვევაში ერთი რაც ძალიან მინდა რო თქვა, ალბათ რაცოთ ხა ქვისმენენ არ მინდა დარჩეს ჩვენს მსმენელს და მაყურებელს იმიშタブი შეიძლება რო ჩვენ აქ არ ვაცხობიერებთ, არ ვითვალისწინებთ, ან არ ვაფასებთ. საფრთხებს არა გარდა საფრთხებისა ამ დასავლეთის როლსა და მნიშვნელობა ზოგადად ქართული სახელმწიფოს ჩამოყალიბების ხო რა თქმა უნდა ხო ამაზე გიხშირდო საუბარი თუმცა ნახე შეიძლება ბერს გაუკვიდეს და მე ვიტყვი რომ მე არ ვცი რომ ჩემი სამშობლო ვალშია იმიტომ რომ 90-იანი წლებიდან მოყოლებული ეს პატარა სახელმწიფო საქართველო ყოველთვის იყო იქ სადაც წწდეთაა ოფლიო თუ ევროპული სამთხოვების საკითხი ჩვენ ყოველთვის ვიყავით ჩვენი დასავლელი პარტნიორების გვერდით იმ შესაძლებლობების პარგნლებში ჩვენ იარაღს ვერავაშხარულობთ და პროცენტულად ყველაზე მეტი დიდი კონტინგენტი გაგუშვით ავღანეთში ხო ეს კიდე სხვა თემაა რო ავღანეთში ვიყავით პროცენტულად ყველაზე დიდი კონტინგენტი და მე ინიციატივს აუცხო ისაუცხრობა એમ ჩვენი დღეს ამერიკის პრეზიდენტმა გითხრა რომ ეს არ იყო მისია და მერე ფრემდე ეს რომ ახსენდება, ისე თქოს არიყო მისია მაშინ, თქოს საბრძოლო სადა იყო. თო სად დაიგუპნენ ჩემი ბიჭები. თან cái თემაა ეს ტლიდან წამდერო ნატოს ყარი ფართობდება და საქართველოს როვე შედის. ხო, ეხლაც იგივე უკრაინასთან მიმართებაში, 3 არა 3 დღის წინ მარკრუტი აცხადებს ნატოს გენერალურმა დივანმა რომ უკრაინა გახდება 33 ან 34 წევრი, გასაგებია რომ აქ ციფრა იბადება რა თუ არის 31 ან 32, მაგრამ ჰოი სამი დღე არ დაჭირდა უკვე ნატოს საპარლამენტო ასამბლეის გენერალურმა დივანმა ეთქვა რომ დიახ უკრაინა გახდება ალიანსის წევრი მას შემდეგ რაც ის აღდგეს თავის სუვერენიტეტს უკრაინის ტერიტორიაზე და აკონტროლებდა ხო არა холоду უკრაინის თუ ისეთის ნატოზეც უნდა აღადგინოს რომ მე რე ნატოში გიცხადებები ხო და გაიზარდა ანუ ცი საკმერაში ასულ ამას მომ გაიზარდა საზოგადოებ აი აქ მოვინიშნე ნუ ვიქნებით ბრბო გავხდეთ საზოგადოებ აი როგორც გააცემ ისინი წყებოთ და აი ეს ფრაზა ზას საგნაიზის საRenderTargetი გარკულში შედგა ეს საზოგადოება რომელიც ხედავს რომ ამ 30 წლის განმავლობაში არ დარჩა ხა განსაკუთრებით გულო პერიოდში დამისახელეთ ერთი რეზოლუცია ერთი განცხადება მიმართული უკრაინის ხარდასაჭერად ჩემო რუს ოკუპანტის ოკუპანტის ძინა აღდე კაცო აქ მყავს ი ბატონო შვიდი წუთი არ დაჭirdება იმისათვის ჯვარი გვწერია რო ქვეყანა ორად გამიყოს და დაამთავროს ქართული სახელმწიფოებრიობა აფზის შევსება არ ჭirdება ბენზინი ერთი პატული ავზი ოკუპანტებს უხედავთ ამისა ჩვენ შეუერთდით და არამხოლოდ შეუერთდით ყველა რეზოლუციასთან განცხადებას თქვენი შემთხვევაში ინიციებების თანამონაწილე შეураცხობა, შეураცხობა, შეураცხობა თანაკადრი. სხვა თმევიღა ჩეურაცობა. ხო, და ამიტომ ჩვენი ფიქრს ჩვენ თავზე, ეხლა მე მინდა კიდევ თქვა, მოდი გავეცნოთ, ეხლა გეოპოლიტიკური მდგომარეობა ჩინეთის როლი ამ ყველაფერში, როგორც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის, ერთი გზა, რომელსაც ასე საუბრობს, რომელსაც საუბრობს, ეხლა ჩინეთი და ეს არის აბრეშუმის გზა, რომელიც ადრე იყო და აღდგენა, ხო? ერთი სარტყელი ერთი გზა. საუბარი არის რვაცხოვანი პორტის მნიშვნელობაზე. ის რომ ჩვენ ეხლა აგერ 2:00-დან 3:00-ში ბათუმში ვიქნებით, ეხლა ჩემს შენც ხარ გაკეთებულია ეს გზები, ხო? ფაქტია, რომ აქ استراتეგიული დანიშნულების იქნება ეს გზა და ის რომ ჩინეთიდან ისევ ის ევროპა იხეირებს ამ გზით, ხო? ეს იქნება უმმოკლესი გზა. მით უმეტეს ხედავთ, რომ იქ ომებია, საიდანაც მიდიოდა ტვირთები, ხო? კაცმარცის როგორ დამთავრდება, ახლა აღმოსავლეთია ეს ძიძგილაობა. ამიტომ რთული ვითარება. ერთი ნორმალური გზა ისევ ჩინეთიდან ჩება. ჩინეთისთვის რა თქვა ჩვენ ღირებული, გარშემო ნატოს ბაზებია. ეს ერთადერთი გზა არის, რომელსაც არაკონტროლებს ნატო. دارს გვინდა რო აკონტროლოს ჩვენ ამით ამოვისუნთქებთ რა თქმა უნდა ამიტომ ამოსუნთქვა რას ნიშნავს რომ შენ დადგები ორ ფეხზე წესიერად იდგები და ასკინკილით კი არც გამართები ევროპისკენ არამედ ევროპა მოვიდეს აი და ნათენია კონტურები საქართველოსი როგორც სატრანსპორტო хаბის აი ზოგი და ზოგი იყვენან ასე სატრანსპორტო შვეიცარია ხო აი რა არის ხო შვეიცარია კავკასია შვეიცარია ხო კავკასია ხო კი კავკასია შვეიცარია ხდები მე დრო როგორა გვაკმitschari? გერ გვაქვს მინდა გაგახსენო ერთი ეპიზოდი ჭაბუ ამერე ჯიბისם გენიალური დათა თუთაშხია გალორтки ბაინძის ეკრანიზაციით თუ გახსოვს სანდრო აეთე ტი პერსონაჟი რომელს როლს ასრულებს არჩეულები სოფიკო ჭაურელი უვნება სანდროს სანდროს როლში გვევლნება გოგი გექჩკური აი თქვენ გვითხარით რა დავკარგეთ, ამოვნებით მომისმენთ თქვენგან როგორი დავკარგეთ, მე ხა იმ მონოლოგის განმეორებას არ ვაპირებ ისე თუ მომუსმენთ შეგათაშიკ გაგიკვირდება, იცი აი თითქოს დღეს ამ წუთას იწერება, იმიტომ რომ ბატონი სანდრო იწფებს ასე мамаო ჩვენო სავით ვიციო და პირველი ფრაზა რასაც ამბობს სოფრიო ისტორიული ფუნქცია დავკარგეთ და ლაპარაკი ამ სატრანზიტო სავაჭრო გზებზე და თი მე მალიმ შეიძლება დავასკვნა რომ ხა ჩემ სამშობლოს აქვს მთтелობა რომ აეს ის ისტორიული ფუნქცია დაიბრუნოს და ხა მე შემიშოთ ძალიან ძნელია დაარწმუნო ჩვენი საზოგადოების გარკვეული ნაწილი დიდი თუ მცირე ამას არ აქვს ხა მნიშვნელობა რომ ის ცხოვრობს იმ გარემოში და იმ სოფლიოში სადაც მაინც და მაინც קבלה, то ара умრავლესობა ნამდვილად არ მიესალმება ამ შენს დაბुणებულ ისტორიულ ფუნქციას. არ მიესალმება, იმიტომ რომ საქართველოს მიერ თავისი ამ ისტორიული ფუნქციის დაბונה ნიშნავს, რომ საქართველოს ხდება ძალ მაგარი ქვეყანა. ის ნაკლებს ეთხოვს რომ გარიდან შემოიტანოს. თვითმარი ქვეყანა. თვითმარი, კი ბატონო, ძალიან კარგი ტერმინია თვითმარი ქვეყანა ხდება. აი მე, piracy-dat. სიმათენის ღა როცაც უნდა გავაკეთო. არჩევანი ხა თუ ვინმე დაიჯერებს რომ მე აწი მაქვს არჩევანი გასაკეთებელი სხვა თემა, მაგრამ როცა მე მივალ 26 ოქტომბერს არჩევნულო, მაშინ მე ზუსტად ვიცი რა იქნება ის, რითაც მე ვიხმ ზვანელებ, გავამყარებ იმ ჩემ არჩევანს, რომელსაც გავაკეთებ და გავაფერადებ. ნუ ასეა ეს. კიდევ ერთი თემა. არ დარჩეს მსმელებს და მაყურებელს დაგვშtildeლება რომ ჩვენ ყავს ხელისუფლება, რომელსაც არ აქვს ნაკლი, როგორ არა აქვს და საერთოდ არ მეგულება მე სახელმწიფო სადაც ხელისუფლებებით კმაყოფილია ხალხი. ბუნებრივია ასე შეიძლება. და ჟურნალისტის საქმიანობა ხოტბის შეხმა არ არის იდეაში. იდეაში. ამიტომ ნახეთ, მაგრამ ჩემი პრობლემა რა არის, ნახეთ, რომ ამ ხელისუფლებას ეს ოპოზიცია იდავება ყველა ფერზე, გარდა იმისა, რაც შესაძლებელია. ნახეთ ასე რა საგარეო პოლიტიკური ვექტორი რა რუსეთმე მეвто ჩემო ნუ გენიალური სიტყვა არსებობს ყველა ინვენტარიზაცია და მოდი ჩაბატაროთ ინვენტარიზაცია 2004-2012 წლებში საქართველოს დინამიკის საქართველოს დინამიკისა ევროკავშიrpartan, ევროპულ სტრუქტურებთან, ევროატlantikus სტრუქტურებთან ურთიერთობის ნაწილში და რუსეთთან მიმართებაში და მე რე აქეთა პერიოდში და დავინახავთ რო ხო ნუ ჩვენ ყავს процетуме ხელისუფლება რომელმაც ასარ გააკეთებს უსეთუმე ნოცახარ რომელმაც ევროკავშირთან გააფორმა ვიზალიბერალიზაცია ის ასოცირების ხელშეკრულება თავისუფალი ვაჭრობის შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ არ დარჩა არ უნდა ხო არ დარჩა პროცესი რომელიც საქართველოს სახელმწიფომ შემდგარ პროცეს გული სხვა პრომილს უკვე გამოიმართა ევროპის სასამთავრობო სტრუქტურებში რომელიც არ მოიგო ხო მაგრამ და ხო მაგრამ იღურე რა დაგვაყолდა ხო და რა დაგვაყლდა მაინც სანამ კიდევ ყავს ჭირის უფლებები დაצבში, რომელთა საქმეები შემოდებულია განსახილველად, სანამ კიდევ ამ დაუცველობის სინდრომმა მიგვიყანა დღევანდელ ვითარებამდე, როცა ის ხალხი, რომლებიც თიხებში უნდა იყვნენ ყელყლაობენ და შესაძც კიდევ რაღაცაზე პრეტენზია საცხადებენ, აი ეს არის, ხა ამ მომავალი წერტილი, რაც ალბათ აერტიანებს ძალიან მეტი ეს დავთვალოთ მათემატიკა ჩაოლებრივ ხო 320 1000 ადამიანი იყო მსжаრდებული. თუ რამდენი ცხოვრობს პერმანენტულად ქვეყანაში 2-3 მილიონზე მეტი ხوارცხეობენ. ანუ ეს იგი ყველა ოჯახს ყავდა, ადამიანი რომელიც იტანჯება იმ დილეგში, იმასხო ციხე არ ერქვა, არ ისე ხო დილეგი. და თავის جامعهობა და აკარგა, რატომაა აქვს ასეთი სიკვდილიანობა, ხო? ის ადამიანები წლების მერეც ვერადიან რეაბილიტაციას ძალიან რთულად აივიწყოს. და სამწუხაროდ, ვინ შექმნა ეს ყველაფერი? დღეს გვევლინება პოლიტიკური ლიდერი რად, ვინც იყო ამ სათავეში, ვინც ჯიდა ხალხს, ვინც საოცრებებს გვევნობდა ეკრანიდან ახლაც ის გვიკნავს, ის და გვევნებია, ამას გიზამთ, იმას გიზამდა. ხა ხალხი უკვე დაიღალა რა. დღეს არის გადამწ მართლა ბრძოლა, რა სამწუხაროდ. ხა როგორ შეიძლება ყოველ არჩევნები იყოს ჩემთვის ბრძოლა, მაგრამ ისევ ბრძოლაში ვარ და ნუ რა ხნა ვიბრძოლებ ბოლომდე. ამიტომაც იყო ძალიან საინტერესო შემოთავაზეება, საინტერესო ფრჩყალებში პრეზიდენტის ხრიდან, რომ აა აირჩიეთ, არა ვინ? არ ამეთ რა. კუნკ ვითხრეს რომ ამჯერად ჩვენ უნდა ავირჩიოთ იდეა. ნუ ეხლა გასაგებია ხო? ანუ არ მეაქციოთ იქო ყურატება სახელებს და გვარებს, რაც იქნება, ხო? ნუ ეს იდეაა. ხო, არა, ნუ გასაგებია. ასე გوني არ ყოველას ლოგიკას ჩავწდი მაგრამ მეურებ, უბედურება, ნუ ეხლა ხმამაღლა და თქვა მეა. პრობლემა სერიოზული პრობლემა რაც არის. ანუ ის ოახო ეს ლებსი კიდე ვიჩენს თავს, ეს არის ის. რომ საქართველოს საზოგადოებამ, ანუ მისმა აუდიტებულესობა ხალხმა გაуსრო თავის პოლიტიკურ 엘იტას. კი ბატონო. გაуსრო, ანუ, იმიტომ რომ ეს კარგია, მაგრამ მაშინ ამ ახლა ჩვენ უნდა ვიtaoთ რა. აქ არ არის საჭირო დაელოდო, ესეც ნახე, რატომ უნდა დაველოდო მე სულხან მელაძე, აა, თქვათ ქართული ოცნება როდის მოაწყობს ნიუნბერგის პროცესს მე შინაგანად მე თვითონ შემეილე ავიყო ამ ინიციატორი რომ დავამთავრო, გავწმინდო პოლიტიკური ველი ერთხელ და სამუდამოდ, გავწმინდო. არ გასაგებია დახმარება ჭირდება, მაგრამ კი ბატონო, მაგრამ ეს მე თვითონ უნდა მივიღო. ამას რა ჭირდება? ამას ჭირდება განათლება. ნახე, საქართველოს სახელმწიფოში, საქართველოს სახელმწიფოში он уstadti. Italiya ganatlebi sistemasa aks kvelapris funktsia garda ganatlebis sa. Ki batono. Ramtaurda. Ganatleba sajiro. Ki batono. Da sautsaris shedegebe atchvenas, chven mas sports qeremanda turme aghmochda ro tu romeliqats darks miqhedav, is darki aghzvedeba, ai imedi maks rom shemdegi Nabitchi Nurburgis protsessis mere ikneva ganatlebis sistema. Ho, ratkmauna imto ro itzi ra ase აუ გამოზარდეთ ადამიანები რომლებიც მენტალურად სოციალოს ქესის აღმოჩდნენ ანუ რუსოთ არის უნო უნო კი ანუ უნო მიビрет ჩვენ გვჭირდებიან CTkiala გოგონებიCTkiala ბიჭები তো ইনি দাটেনিলები როგორც იყვნენ ო რა অলিম্পიადებს იગેვენ ახალციხેલી ბავშვები ناسაში და არის გენიალური თაობა მოდის გენიალური მაგრამ ესენი არიან ertheulები და მე მაქვს იმის პრეტენზია რომ ჩვენ ბევრი გენიოსი გვყავდეს იმიტომ რომ ჩვენ ვაჟას აკაკის ჰილიეს ქვეყანა ვარ და ისეთი გენიოსების ქვეყანა ვარ რომ რატომაც არა ახლაც უნდა გვყავდეს ისეთი გენიოსი როდესაც ხელის უprogressbarთან მიმართებაში კრიტიკულად საუბრობდი ert1 ამას მოხერხება უნდა რომ კონდეს ასეთი ხელშეხები ევროპასთან ევროკავშირთან ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან ურთიერთობაში და საზოგადოების არ აქვს ნიშნულობა რა რა ნაწილში რა მოცულობა ეს ბევრია ცოტა იყოს ახკმები იმისა რომ შენ იყურები ახლა რუსეთისკენ და სხვა თემაც არის ერთი თემაც არის რაც შეიძლება შეხვდები სოციალურ კუთხეში ან ისეთ მედიაში გვესმის ჩემი თვითმიზანი გავხდე ევროკავშირის წევრი და რაკი მომეცა შესაძლებლობა მე ვიტყوي ასე ჩემი სულხან მელაძის თვითმიზანი არ არის გავხდე ევროკავშირის წევრი მაპატიეთ შემინდეთ ჩემი თვითმიზანი არ არის გავხდე ბრიქსის წევრი. მაპატიეთ, შემინდეთ. თავისთავად რუსეთელ laparaki არ მაქვს მე კითხვები დიდი ხნის დამამთავრლე. მე ვიცი ეს სახელმწიფო ჩემი სახელმწიფოს ნტერია, ის ოკუპანტია. მე მაქვს ერთადერთი თვის მიზანი. მე მინდა რომ ვიცხოვრო უსაფრთხო, უსაფრთხო სახელმწიფოში, კეთილდღეობა არისთვის მიზანი, ხვა ამエルაფერი. ევროკავშირი რიქსი ამერიკშერტებული არა ეს ყველაფერი ინსტრუმენტებია ლალი და ჩემი სახელმწიფოებს განმithარების კონკრეტულ ეტაპზე თუ დავინახე რომ კამბოჯასთან ჩემი ხარმო ხარმოკლე სტრატეგიული სტრატეგიული პარტნიორობა გისურვებთ წარმატებას. გულა, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ გილოცავთ შეგვიძლია ვისაუბროთ სამწუხაროდ, ჩვენი ძრო ამოიწურა, დიახ და მე უბრალოდ ყოლას მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად მიდით არჩევნებს და გააკეთეთ არჩევანი და გაგვითენდეს დაემშვიდობიანი შემდეგი კვირა, ხვალინდელი დღეს და ზოგადად საქართველოს Onda იყოს მშვიდობიანი. დიდი მადლობა. მადლობა, წარმატებებს თქვენ და წარმატება რადიო იმით.